მეჩნეს ბოლო თამაშზე ურუგვაისთან ესე ანუ ფოჭვა გავაკეთეთ და დამაწვაზე ვიდან ეს ვინც ვისაც გავაკეთეთ და ვერ გადავგორდი რა ესე მიჭერდა და ვერ გადავგორდი და დავჯარიმდი და ეს რომ ეწოდა ვიდან ესე თვალში ჩამთხარდით და ესე გაკაჩა რა აი ძალიან მაგრამ ძალიან და ციფელი ვიცით არა ეს იქ სამხრეთ აფრიკაში აკაც და მე ვიდეო რეფერი იყო თურმე არც ვიცოდი მაგ თამაშზე რა იქნებოდა და ციფელი ვიცეს მე ერთ-ერთი ლიდერი მაგუნზე კიდე არგენტინასთან პირველ თამაში მოლში ისეთ რაღაცა რომ მან შეიძლება საერთოდ ვერ დაინახოს ეგეთ რაღაც და ერთი ჩვენი გუნდელი იყო პატა შუბიციძე პატგალდაო და ეს არგენტინელმა მუშტი ამოვარტა შუა იმის მოლის დროს რომ საერთოდ ვერ დაინახა და მე მგონი წარბი გაუსწრე მაგ თამაშზე და მაგ თამაშზე ნუ ძალიან ბევრი პროვოკაცია იყო პირველ ნომერზე შეკნებაში სულ პროვოკაციას მოდიოდა ურგვაისთან ხო არგენტინასთან არგენტინასთან და ჩვენც ვცდილობდით რომ არავყოლოთ ამ პროვოკაციას იმიტომ რომ შეკნებაში ძალიან ბევრი ვაჯარიმებდით და არიყო რა საჭირო ეს ტყუილო ბარათიან გაწო გამოწევა და სულ ვაშველებთ მაგრამ ნუ არგენტინელები ძალიან ბიზური მოთამაშები იყვნენ რაღაც რაკში გაგდებდნენ და ჩვენ ვიჭერდით ყოველთვის და ჩვენ რაღაც არ ვუთმობთ არაფერს მაგრამ აი დამახსოვრდა რა ცოტა ისე ბინძურები არიან ეგენიცა